მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძევარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. სამცხე-ჯავახეთში არაერთი სახეობის ყველი იწარმოება და ის ქართულ ბაზარზეც დამკვიდრებულიც არის. თუმცა მისი ევროკავშირის ბაზარზე მოხვედრა განსხვავებულ ვალდებულებებს მოითხოვს. ყველა იმ დოკუმენტის მიხედვით, რომელსაც გადაცემის მომზადებისას გავეცანით, ყველი ერთ-ერთი რთული გასატანია ევროკავშირის ბაზარზე, რადგან მისი დამზადება არაერთ კომპონენტს მოიცავს. დღეს ჩვენ ევროკავშირის ბაზარზე ყველის ექსპორტირების გზებზე ვისაუბრებთ პირველ ნაწილში, მეორე ნაწილში კი ყურადღებას გავამახვილებთ ვეტერინარიის პრობლემებზე. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართველოს უფროსი ნანა ზუბაშვილი და სურსათის ეროვნული სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამსახურის უფროსი ლია ბექაური. მოგესალმებით, მადლობა, რომ მონაწილეობას იღებთ ჩვენს გადაცემაში. თუმცა ვიდრე კითხვებს დაგისვამდეთ, ჩვენ სწორედ ამ თემაზე სპეციალური რეპორტაჟი მოვამზადეთ. მოდით ვნახოთ ერთად ეს რეპორტაჟი და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. დაახლოებით დღეში ახლა ეს 10 ლიტრამდე მაძლევს ეს როხა. ვაკეთებ ყველს, ბავშვებს მაწონს უყენებ. სამცხე-ჯავახეთში მეცხოველეობა და შესაბამისად ყველის წარმოება კარგადაა განვითარებული. ამიტომ რეგიონში მრავალფეროვანია ყველის სახეობებიც. ყველის სახეობებში გვაქვს ჩვენ თავი ყველი, რომელსაც იმერულ ყველს ვეძახით, იმერულს ვეძახით. არის ასევე ჩეჩილი, სურგუნი და ალაგ-ალაგ იშვიათად გვხვდება ჩვენ ტენილი და ასევე არის ის ძველი სახეობის ყველები, რომელიც თუნდაც დაობებული ჩეჩილი არის, სხვადასხვა ყველის სახეობები, რომლებიც უკვე დაიწყებას არ მიცემული. ის რომ მესხეთში იშვიათი და უნიკალური სახეობის ყველი იწარმოება, შესაძლოა მთავარი გარანტია აღმოჩნდეს იმისთვის, რომ ევროპული ბაზარი დავაინტერესოთ. წარმოამდგენია ვინმე ფერმერი, ვისაც სიტყვაზე თუნდაც 50 ან 100 ტონა მესხური ყველის, ტენილი ყველის დამატება და ის წარმოება შეუძლია, ხო? ამიტომ თვითონ ევროპელებიც საინტერესო იქნება, კი დაინტერესდებიან, მაგრამ იმათ ჭირდებათ სტაბილური მომწოდებელი. ფერმერებმა მოთხოვნის შემთხვევაში სტაბილური მიწოდება რომ შეძლოს სოფლის მეურნეობის სპეციალისტების თქმით, მათ გაერთიანებები უნდა შექმნან, თუმცა მთავარი პრობლემა ეს არაა. ბიანო პირველი ეს არის ცხოველი ჯანმრთელობის საკითხები, ცხოველი საკვების საკითხები, მისი რეგულირების საკითხები. შემდგომში ძალიან მნიშვნელოვანი არის ვეტერინარული პრეპარატების გამოყენება და მასზე კონტროლი. შემდგომში ძრძის წვლის ჰიგიენის საკითხები. შემდგომში უკვე თვითონ ტრანსპორტირება, შენახვა, ტრანსპორტირება თავის ტემპერატურული რეჟიმების დაცვით. სურსათის უვნებლობის დაცვა ეს ევროკავშირის იმპერატიული მოთხოვნაა, თუმცა ლაბორატორიულად სუფთა პროდუქტის წარმოების შემდეგ ფერმერებს ფიქრი მის ბრენდირებასა და ადგილწარმოშობის მინიჭებაზე მოუწევთ. ევროპის ბაზარზე არავინ არ შეგუშვებს, თუ მას არ აქვს სათანადო ეტიკეტი და რა უნდა იყოს ახლა ამ ეტიკეტზე აღნიშნული. წარმოებული ქვეყანა აუცილებლად უნდა იყოს მითითებული, უნდა იყოს შტრიხ-კოდი მითითებული აუცილებლად, ცილების, ცხიმების, ნახშირწყლების შემცველობა უნდა ქონდეს მითითებული აუცილებლად, ყველს კალორიულობა. ცხოველური წარმოშობის პროდუქტზე ევროკავშირი განსაკუთრებით მკაცრ მოთხოვნებს უწესებს. იმისთვის, რომ ქვეყნიდან ევროპულ ბაზარზე რძის ნაწარმი გავიდეს, საქართველოს სურსათის უვნებლობის თვალსაზრისით კეთილ საიმედოდ უნდა სცნონ. ამისთვის კი უამრავი ცვლილების განხორციელებაა საჭირო. როგორც მოვისმინეთ, სურსათის უვნებლობა რიგით პირველი მოთხოვნაა იმისთვის, რომ ყველი საქართველოს ფარგლებს გარეთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი ევროკავშირის ბაზარზე მოხვდეს. თუმცა ვიდრე მომავალში გასახორციელებელ პროგრამებზე ვისაუბრებდეთ ამ მიმართულებით, ქალბატონელია, თქვენით მინდა დავიწყო, ზოგადად რამდენად უსაფრთხოა ის სურსათი, ის რძის პროდუქტები, რომლებიც დღეს რეგიონში არის ბაზარზე? Ну, სამცხე-ჯავახეთის რეგიონში ჩვენი მონაცემები დაახლოებით არსებობს 40 რძის გადამამუშავებელი ქარხანა. უფრო მეტი რაოდენობა მდებარეობს ჯავახეთში. ჩვენთვის, ანუ როცა ჩვენ ვაწარმოებთ სახელმწიფო კონტროლს, აუცილებლად ჩვენ უნდა გქონდეს საფუძველი, რომელ საწარმოში შევიდეთ. ამისთვის ჩვენ გვაქვს სპეციალური ბაზა, რომელიც ჩვენ ვავსებთ, როგორ გითხრათ, კარიკარ სიარულით, ანუ ჩვენ დავდივართ ყველა ქალაქში, რომელიც მდებარეობს ჩვენ რეგიონში, სოფელში და თუ მოუძებნით, გინდ იყოს საწარმო, გინდ მარკეტი იყოს, გინდ რესტორანი იყოს, ყველაფერს ჩვენ ვაგროვებთ და მერე ვქმნით ბაზას, რა თქმა უნდა. ეს არის ბაზა ჩვენი, მაგრამ არსებობს კიდე სახელმწიფო ბაზა, რომელიც ყველა
საწარმოს დირექტორი ან მეპატრონე ვალდებულია რომ მივიდეს და უნდა იყოს დარეგისტრირებული საჯარო რეესტრში როგორც ბიზნეს ოპერატორი. არსებობს რამოდენიმე სახელმწიფო კონტროლის მექანიზმი. ეს არის ინსპექტირება, არის დოკუმენტური შემოწმება, ზედამხედველობა და მონიტორინგი. ანუ ჩვენი ბაზა, რომელიც ჩვენ გვქნით, ამის შემდგომ ჩვენ გვაქვს სპეციალური ბრძანება, რომ ეს სურსათი, რომელიც იწარმოება და ადამიანისთვის, ანუ არის მაღალი რისკის მაჩვენებელი, ეს არის უფრო სასაკლაო და რძის გადამამუშავებელი ქარხანა, ანუ ეს საწარმო, რომელიც პროდუქცია არის ცხოველური წარმოშობის სურსათი. ეს საწარმო აუცილებლად წელიწადში ორჯერ მოწმდება, ანუ ტარდება გეგმური ინსპექტირება. ეს ეხება რა თქმა უნდა რძის საწარმოებს და იმ საწარმოებს, სადაც არის ყველის წარმოება. აი ეს ინსპექტირება ჩვენ ბუნებრივია არ ვითხოვთ ახლა რომ დავშვათ კონკრეტული დასახელებები ვითხრა, მაგრამ რასაჩვენებს ზოგადად ინსპექტირება, რამდენად უსაფრთხოა ის პროდუქტი, რასაც თქვენ აკვირდებით, ქალბატონოლია? ეხლა გიპასუხებთ. ანუ ინსპექტირება რას ნიშნავს? როცა შედის საწარმოში გეგმური ინსპექტირება, ამოწმებს როგორ გითხრათ, გიგიენური ჯერ ერთი მოთხოვნები. აუცილებლად იქ არ უნდა ნახოს ასეთი რაღაცა, ასეთი მწლავე დარღვევა, რომელიც უნდა იყოს ადამიანის ჯანმრთელობისთვის ძალიან, ანუ სახიფათო. ხდებათ ასეთი დარღვევები, ქალბატონელია? იშვიათად, მაგრამ არის, როგორ გითხრათ, შეიძლება საწარმოში არის, როგორ გითხრათ, ნუ დიდი ოდენობით უხეშოშად რო ვთქვათ, მაგალითად თაგვი დავინახეთ, ხო? ეს ძალიან წვავი დარღვევა, მაგრამ ჩვენ არ დავინახია, მაგრამ თუ დავინახავთ, ან წერებს დავინახავთ, ან შეიძლება, ნუ როგორ გითხრათ, არის აღჭურვილობა, რომელიც არის დაჟანგული, ხო? ეს ხო საფრთხე ადამიანისთვის, ეს ძალიან წვავე დარღვევა. ასეთი დარღვევების დაფიქსირების შემდეგ როგორ იქცევა თქვენი სამსახური? ასეთ შემთხვევაში იხურება საწარმო. დაგიხურავთ ასეთი საწარმო რეგიონში? კი, მგონი ერთი ან ორი შემთხვევა ქონდა ჩვენ დასაწყისში, როცა დაიწყეთ მუშაობა, მაგრამ მეტნაკლებად ეხლა ყველაფერი დაალაგდა და გვაქვს ძალიან კაი და სამაგალითო საწარმოები. შედარებით უფრო უკეთესია მდგომარეობა ამ დროისთვის რეგიონში. დიახ, აი ეს რუტინული ინსპექტირებები და აი ეს მუშაობა რა თქმა უნდა შედეგს გამოიღებს. დიახ, მოკლედ ყველთან დაკავშირებით, ქალბატონო ნანა, ვარაუდობენ სოფლის მეურნეობის ექსპერტები, რომ 2020 წელს უკვე, ასე ვთქვათ, შესაძლებელი იქნება მისი ექსპორტი ევროკავშირის ბაზარზე. როგორ ფიქრობთ, რატომ გვჭირდება ამხელა დრო რძის პროდუქტების გასატანა ქვეყნის ფარგლებს გარეთ? საერთოდ თავდაპირველად მინდა აღნიშნო, რომ ზოგადად ამ საკითხს, ანუ კვების პროდუქტებთან დაკავშირებულ საკითხს, სოფლის მეურნეობის სამინისტროში არეგულირებს და ყურადღებას აქცევს აი ლიას, ესე ვთქვათ, ოფისი. ეს არის სურსათის ეროვნული სააგენტო, რომელშიც არიან ექსპერტები და წარმომადგენლები, რომლებიც მთლიანად აკონტროლებენ და მონიტორინგს ატარებენ. მე ძალიან ზოგადად მოგახსენებთ ის, რომ ჩვენთან მართლა არის სამცხე-ჯავახეთში ძალიან დიდი რაოდენობის და მრავალფეროვანი ყველი. მაგალითად, წინა სამინისტროს მიერ ჩატარებული ყველის ფესტივალზე გატანილი იყო დაახლოებით 17 დასახელების ყველი. ну იქ იყო ესეთი არა ბიზნეს ოპერატორების მიერ გატანილი წვლილი, ანუ ფერმერებს, ვისაც შესაძლებლობა ქონდა და აწარმოეს წვლილი, გაიტანეს და მართლაც იყო შემთხვევა, როცა ჯერ კიდევ არა ბიზნეს ოპერატორის წვლილი გახდა, ესე ვთქვათ, გამარჯვებული. თუმცა ხომ არ გახსოვთ რა სახეობის იყო ეს ყველი? ქალბატონო, ეს იყო ტენილი ყველი, რომელიც უნიკალური ყველი და იყო ახალქალაქიდან და ნინოწმინდიდან, ასევე ჩვეულებრივი ეს არის დაახლოებით შვეიცარიულ ყველთან მიახლოებული რამოდენიმე ყველი, რომელიც იქნა აღიარებული, იმიტომ რომ ახლა გარდა იმისა რომ მრავალფეროვანია კლიმატური პირობები ქმნის ისეთ ბაზას, რომ იყოს გემრიელი და ამასთანავე ნოყიერი ყველა. და დაიმსახურა მოწონება. დიახ, დაიმსახურა მოწონება, მაგრამ რა თქმა უნდა, და ეხლა საკმაოდ დიდი აქცენტი კეთდება სწორედ წარმოშობის ადგილების პოპულარიზაციას. აი მაგალითად, ჩვენთან კი აწარმოებენ იმერულ ყველს, აწარმოებენ მაგალითად სხვადასხვა რეგიონის დასახელების ყველს, მაგრამ კეთრად გამოხატული მესხური ყველი, როგორც არის ტენილი ყველი, ჩვენ ვიცით ფოკაში არის მაგალითად დედათა მონასტერი, რომელიც აწარმოებს დაახლოებით 7 სახეობის და მეტი სახეობის
ყველს რომელიც არის აბული და უშოთ ისეთი და ამ უნიკალური ყველის გასატანად მოკლედ ამათი ექსპორტისთვის რატომ გვჭირდება ამ ხელა დრო რატომ არის განსაკუთრებული სირთულე მოკლედ რძის პროდუქტების გატანა ქვეყნიდან განსაკუთრებულ ზოგადად ყველა პროდუქტს თავისი კანონმდებლობა და რეგლამენტი ჭირდება ესე ვთქვათ პირველი რაც არის აუცილებელი და პირველი რასაც სახელმწიფო უყურებს ეს არის კანონმდებლობის მოდერნიზაცია ანუ პირველ რიგში კეთდება ხოლმე კანონთან შესაბამისობა და ევროპის ქვეყნებთან მიახლოვება მაგალითად მე მოვიტან ესეც მოვიყვარ მაგალითს როცა შემუშავდა რძისა და რძის ნაწარმის ტექნიკური რეგლამენტი ეს შემუშავდა 2015 წლის აპრილში გამოვიდა დადგენილება მაგრამ აქვე წერია რომ ამოქმედება 2019 წლის აგვისტოში და ეს ტექნიკური რეგლამენტი მოიცავს აბსოლუტურად ყველაფერს რაც უნდა კონდეს გაკეთებული ფერმერს რომ გაიტანოს თავისი ყველი ისე ვთქვა საერთაშორისო ბაზარს მაგრამ გარდა ამისა ნახეთ ჩვენ გვაქვს უამრავი ესე ვთქვათ რეგულაციები რომლითაც ჩვენ აუცილებლად უნდა შეუერთოთ და შესაბამისობაში მოვიდეთ ევროპის კანონმდებლობას. ამდენად ჭირდება ამდენი დრო რომ დაწყებული კანონმდებლობიდან დამთავრებული ფერმერამდე არის დასახვეწი საკმაოდ ბევრი ესე ვთქვათ ნაბიჯები და ეს ნელ-ნელა ჩვენ რო სახელმწიფოს დღესვე რო ეთქვა რომ თქვენ ხვალ შეგიძლიათ ყველის გატანა და ეს მოლოდინი შეექმნა ეს იქნებოდა ცრუ ინფორმაცია და ამას ვერანაირად ვერ შეძლებდა ფერმერი ამიტომ ახლა აქ არის ხარისხობრივი მაჩვენებელი იცით რა არის ჩვენ არ ვაქცევთ ყურადღებას რომ ევროპის ქვეყნები და მათ შორის ჩვენი მომხმარებელიც უყურებს ეს არის უვნებლობა და ხარისხი უვნებლობა არის პირველი ეტაპი გადასადგმელი, მაგრამ ხარისხში რომ ნუ ახლა ძალიან მარტივია, შედის ფერი, გემო, კონცენტრაცია და ასე შემდეგ, ეს დამოკიდებული არის უკვე მიმღებზე, ვინ არის მყიდველი. შეიძლება ეს შეცვალო და უშოთ იმ მოთხოვნიდან გამომდინარე, რასაც ბაზარი ეთხოვს. მაგრამ პირველი რაც არის დასაცავი, ეს არის უნებლობა. გასაგებია. ეს არის დიახ, ეს არის იმპერატიული მოთხოვნა ევროკავშირის, შეიძლება ითქვას ქალბატონელია, ეს კიდევ უნდა შემოწმდეს ლაბორატორიულად. რამდენად გვაქვს ამის საშუალება საქართველოში და კონკრეტულად ახალციხეშიც, როგორც ვთქვით, ახალციხეში ფუნქციონირებს ერთ-ერთი ლაბორატორია, რამდენად აქვთ ადგილობრივ ფერმერებს იმის საშუალება, რომ რეგიონშივე მიიღონ ეს მომსახურება სერვისი? რა თქმა უნდა, ახალციხეში არის ზონალური დიაგნოსტიკური ლაბორატორია, სადაც ჩვენ ვაბარებთ ნიმუშებს. სხვათა შორის ჩვენი სამსახურის მიერ გვევალება მონიტორინგის ფარგლებში ჩვენ ვიღებთ ნიმუშებს, ყველსაც ვიღებთ და ვაბარებთ მიკრობიოლოგიურ მაჩვენებლებს შესამოწმებლად ლაბორატორიაში. ანუ შესაძლებელია. რა ჯდება ეს რამდენად ხელმისაწვდომია? მე ვერ გეტყვით ახლა რანაირად, იმიტომ რომ ჩვენ სამსახურს და ლაბორატორიას გვაქვს ხელშეკრულება, უბრალოდ ჩვენ ვაბარებთ და მიმართვას წერთ რა პარამეტრებზე ჩვენ გვინდა გამოკვლევა და რასაც შეეხება პრესკურას, ეს ჩვენი საქმე არ არის. გასაგებია. ქალბატონო ნანა, რა მინდა გკითხოთ, რა უნდა გააკეთოს ერთმა მეწარმემ, რომელიც ფიქრობს, რომ აქვს იმის პოტენციალი, რომ მისი ყველი საქართველოს ფარგლებს გასცდეს, რა უნდა გააკეთოს ამისთვის? აქ არის ძალიან ბევრი დასახელების დოკუმენტი ახსენეთ, თქვენ არის საკმაოდ ბევრი, ასე ვთქვათ, კანონი, რომელიც უნდა დააკმაყოფილოს, ეს არის სხვადასხვა სერტიფიკატები, ISO, ასევე საუბარია HACCP-ზეც, აი რომ აგვიხსნათ, რა ეტაპები უნდა გაიაროს პირველ რიგში? აი, როცა ვახსენე მე უნებლობა, ეს არის HACCP-ის შემცველი, ესე ვთქვათ, კომპონენტები. და სხვათა შორის, ლიას, ესე ვთქვათ, დავამატებ, რომ ჩვენც ასევე უწევთ პოპულარიზაციას, რომ ფერმერი ან მცირე ბიზნეს ოპერატორი, რომელსაც უნდა რომ ელემენტარულად გაიგოს, მაგალითად, რისგან შედგება მისი რძე, ან ყველი მივიდეს და ლაბორატორიაში, ანუ რეკლამირებას უწევთ ჩვენ ლაბორატორიას, იმიტომ რომ საკმაოდ იშვიათია ასეთი ლაბორატორიები ჯერ კიდე საქართველოში, სადაც შეუძლიათ რომ ანალიზი გააკეთოს. სხვათა შორის იყო დაინტერესება, ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რასაც ქალბატონ ლიას უწევა აკეთებს, რომ მონიტორინგი განახორციელონ თვითონ საიდანაც აინტერესებს. არის ამ ეტაპზე უკვე დაინტერესება ფერმერების მხრიდანაც, რომ მივიდნენ და გასინჯონ თავიანთი ყველი. ეხლა რა შეიძლება მე უბრალოდ აი ამობეჭდილი მაქვს ეს რძისა და რძის ნაწარმის ტექნიკური რეგლამენტი. სადაც აი პირდაპირ შემილია წავიკითხო მუხლი 8, ეს არის ჰიგიენური მოთხოვნები ბიზნეს ოპერატორების მიმართ.
მოდი დავიწყებ იქიდან, რომ საერთოდ ჩვენი ფერმერები, რომლებიც რეგისტრირებულები არიან ბიზნეს ოპერატორებად, კი ბატონო, ისინი მაინც ჩანან და მეტნაკლებად თუ კი საფუძველი მიეცემათ, შედის სამსახური, მაგრამ ჩვენ რამდენი ყავს ისეთი, რომელიც საერთოდ არ ვიცით, რომ არსებობენ და თვითონ შიდა ბაზრისთვის აწარმოებენ ყველას. ესე ცალსახად გინდა სამართველო, უმეტეს იმისა, რომ სამართველოს არ ეკუთვნის ესეთი მონიტორინგის განხორციელება, ვერც რუსეთის უნებლობის სააგენტო უცებ ესე, რომ მივიდეს ფერმერთან და გასინჯოს და უთხრას, რომ არამედ გინდა თუ არა თქვენ იმ შემთხვევაში ვახდენთ რეაგირებას, როცა ვიცით, რომ რამე კერა გაჩნდა იქ, ხო? აი თანამშრომლობ და იმ წუთში ან ვეტერინარს ურეკავენ, ან რაღაცა და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება რეაგირება ისეთ უცნობ ადამიანებთან, რომლებიც ან ყველს და რძეს დავანებოთ თავი, ყავს მეცხოველეობის რაღაცა გარკვეული რაოდენობის ფერმა, ხო? და აქ რაც წერია, ეს არის, რომ აი პირდაპირ შემიძლია წავიკითხო, ბიზნეს ოპერატორი, რომელიც ახორციელებს ნედლი რძის თერმულ დამუშავებას, ვალდებულია დანერგოს საფრთხის ანალიზისა და კრიტიკული საკონტროლო წერტილების, ანუ ჰასპზე გვაქვს აქ ლაპარაკი, პრინციპზე დაფუძნებული სისტემა. აი ეს არის პირველი, რაც უნდა მან დანერგოს. ამას მოსდევს ის, რომ ეწევა რძის, ადამიანი, რომელიც ეწევა რძის და რძის პროდუქტების, კონდეს ზუსტად განსაზღვრული დასახელება. ეს კანონი და დადგენილება მოიცავს სწორედ, რომ ტერმინ დაწყებული ტერმინებიდან განისაზღვროს მთლიანად. ანუ თუ არის რძის ფხვნილის შემცველი, აუცილებლად უნდა დაიწეროს, რომ ის არის რძის ფხვნილის შემცველი. აუცილებლად უნდა დადგინდეს წარმოშობის ადგილი, საიდან არის ნაწარმოები. აუცილებელია კიდე ჩვენ ბევრი მე მინახია ფერმერებთან, როცა რძეს აწარმოებენ იმ ადგილში, სადაც ცხოველების სადგომია. ესეც დაუშვებელი, არაფრით არ შეიძლება ცხოველის სადგომთან იყოს ესე ვთქვათ მიმაგრებული და იქვე იწარმოოს ყველა. ანუ ბევრი ჰიგიენური ნორმებია რაც და ჰასპი ამასთანავე არის ერთ-ერთი კომპონენტი, აი სწორედ აი ISO სერტიფიკატის, რომელიც უკვე არის აუცილებელი და მოთხოვნილი. იმისთვის რომ გქონდეს უფლება საკუთარი პროდუქტი გაიტანო ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ქალბატონელი, ერთ-ერთი მთავარი რაც არის ასევე მნიშვნელოვანი ამ თვალსაზრისით არის ის, რომ შევძლოთ სტაბილური მიწოდება პროდუქტის, რაც გულისხმობს იმას, რომ რეგიონში უნდა იყოს საკმაო რაოდენობის რძე. რა რაოდენობის საქონელია რეგიონში პირუტყვი და რამდენად შეგვიძლია რომ ვიყოთ დაუშვათ უწყვეტი მიმწოდებლები? აი საორიენტაციო ჩვენი მონაცემებით 120,000 მსხვილფეხა პირუტყვი ჩვენ რეგიონში, რასაც არის საკმაოდ ბევრი. ძალიან დიდი. ანუ პოტენციალი იმის გვაქვს, რომ რეალურად შევძლოთ სურსათი პროდუქტის უწყვეტად მიწოდება. თუ დაუშვათ შევძლებთ პროდუქტის უწყვეტად მიწოდებას, დავაკმაყოფილებთ იმ ნორმებს, რაც დიახ. არა, ეს ის უწყვეტი ცოტა ხმამაღალენად თქვამია, იმიტომ რომ საწარმოებს, რომელიც ამ ეტაპზე იბარებენ რძეს, საკმარისი რაოდენობის რძე არ აქვთ ზამთრის პერიოდში. და ფაქტიურად ძალიან მაღალი არის ხოლმე ჩაბარების ფასი და პრაქტიკულად არ არის. ასევე არის აი შობადობის პერიოდში საკმაოდ მოკლებული რძე. ეს ახლა ბევრი ფაქტორითაა გამოწვეული, იმიტომ რომ რძე კი არის კმარი, მაგრამ არის კმარი იმ პერიოდში, როცა ისედაც ნაჯერია. მაგრამ ფაქტიურად ჩერდებიან საწარმოები ზამთრის პერიოდში. ანუ ეს უწყვეტი აღარ ხდება. აქ მუშაობს ძალიან ბევრი ფაქტორი. ეს არის ის, რომ აუცილებელია და კაბატონულია დამეთანხმება ჯიშთა გაუმჯობესება და წვლადობის ამაღლება და არის კიდე საკვებ წარმოება. ჩვენ საკვებ წარმოებაში მაგალითად ძალიან დიდი მინუსები გვაქვს, იმიტომ რომ ფაქტიურად რძის წვლადობის მომატება ძალიან ბევრმა ფაქტორმა უნდა განაპირობოს. მე ხა ბოდიშს ვიხდი, არა ვარ ვეტერინარი და შეიძლება რაღაცა ისეთი დაზუსტებული დეტალი ვერა ვთქვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საკვებ წარმოება, ჯიშთა გაუმჯობესება, ეს არის ორი დიდი ფაქტორი, რომელმაც წვლადობაზე უნდა იქონიოს ესე ვთქვათ გავლენა, რომ მოიმატოს. გასაგები ასევე მნიშვნელოვანი არის იმისთვის, მნიშვნელოვანი ბრენდირება და ადგილწარმოშობის მინიჭება პროდუქტზე. ეს როგორ უნდა მოახერხოს ქალბატონ ნანა ერთმა კონკრეტულმა მეწარმემ?
ერთი კონკრეტული მეწარმე ახერხებს ჩვეულებრივად, იმიტომ რომ უნდა შექმნას რაღაცა, დარეგისტრირდეს საკსტანდარტში და მოახდინოს მისი წარმოშობის, ესე ვთქვათ, ადგილის დასახელება, მაგრამ აი მაგალითად ჩვენ გვაქვს უკვე ბრენდირებული ციფორა, ხო? და არის ბრენდირებული ახალი მესხეთი, მაგალითად ტოლოში არის გახსნილი ახალი მესხეთი, მათ აქვთ უკვე ეტიკეტირება, მაგრამ სტანდარტულად რო შეხედავთ, ხო, აი რაც აკლია მაგალითად გასატანად, ეს არის რისი შემცველობა, რა ადგილმდებარეობა აქვს და უშათ როგორი ხარისხობრი მაჩვენებელია, რა ტიპის ყველია, რატო ეს უნიკალური, აი ეს საკითხები არის ჯერ კიდე დასალაგებელი. კი ბატონო, მადლობა სწორედ ციფორა სამცხეს შესახებ მოვამზადეთ ჩვენ სიუჟეტი, როგორც მისი ხელმძღვანელია ცხადებს, ამ საწარმოს სურსათის უვნებლობის თვალსაზრისით თითქმის ყველა მოთხოვნა დაკმაყოფილებული აქვს, თუმცა იმისთვის, რომ მან შეძლოს ამ საწარმოში ნაწარმოები პროდუქტის ევროკავშირის ბაზარზე გასატანა, როგორც თავად აცხადებს, მხოლოდ ერთი პრობლემა აქვს. მოდით ერთად ვნახოთ ეს სიუჟეტი და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. ანუ ეს არის ნადუღი შეფუთული. აი ეს რა არის? ეს არის სულგუნი, შებოლილი სულგუნი უკვე. ციფორა სამცხეს ქარხნული სულგუნი, იმერული ყველი და ნადუღი ქართულ ბაზარზე უკვე გასულია. სოფელ ურაველში მდებარე საწარმოში, სადაც დღეში ერთ ტონა ყველს ამზადებენ, გვარწმუნებენ, რომ ყველა სანიტარული ნორმა დაცულია. უნდა იყოს მოზაიკა, უნდა ირეცხებოდეს თავისუფლად, ადვილად. ზედაპირები ყველგან მაგიდები უნდა იყოს უჟანგავი ფოლადისგან. კედლები არის სპეციალური იმით საღებავით შეღებული, რომელითაც იწმინდება და ირეცხება. საწარმო აღჭურვილია ჰაერის გამწვავებით, რძის ხარისხის გამზომი მცირე ლაბორატორიით, პასტერიზატორებით და მწერის დამჭერი მოწყობილობებით. სათანადოდაა ჩაცმული აქ დასაქმებული პერსონალიც. არ უნდა ქონდეთ სამკაული, არ უნდა ქონდეთ თმაღი, ანუ ეგეთ რაღაცა, რომ არ შეყვეს რძეში, გარე დაბიძურება არ მოხდეს. იმერული არის. საცავში, სადაც დამზადებულ პროდუქტს ინახავენ, მკაცრად იცავენ ტემპერატურულ რეჟიმსაც. აქ სათხობში უნდა იყოს 5 გრადუსი ტემპერატურა, რომ შეინახოს უნებლობა ჩვენი პროდუქცია. მზად არის შეფუთული. ქსელში გატანამდე პროდუქტს ციფორა სამცხე თავადვე ფუთავს და ეტიკეტირებასაც უკეთებს. დაფასოებული საქონელი ქართულ ბაზარზე მანქანა მაცივრებით აქედანვე გადის. თუმცა იმისთვის, რომ ყველა ნორმის დაცვით დამზადებული პროდუქტი ევროკავშირის ბაზარზეც გავიდეს, მაშინ ყველა ძროხას, რომლის რძეც ამ საწარმოში მოხდება, ჯანმრთელობის დამადასტურებელი შესაბამისი დოკუმენტი უნდა ჰქონდეს. თავარი პრობლემა, რის გამოც ჩვენ არ შეგვიძლია გავიტანოთ ევროკავშირში და საზღვარგარეთ, არის ის, რომ არ აგვაქვს ჩვენ ვეტერინარული სერტიფიკატი, ვეტერინარული ცნობა. სახელმწიფო არ იძლევა მაგის საბუს, რომ რძე და საქონელი არის შემოწმებული. ციფორა სამცხე ყველის დასამზადებლად 400-მდე სუბი საქონლის რძეს 7 სოფელში აგროვებს. საწარმოში აცხადებენ, რომ ყველა ძროხა შემოწმებული ჰყავთ, თუმცა იმის გამო, რომ ამის ამადასტურებელი დოკუმენტი არ არსებობს, ქვეყნის ფარგლებს გარეთ მათი პროდუქტი ვერ გავა. თუ შევძელით და ჩვენ ვიქონიეთ ჩვენი საქონელი, რომელსაც მოუვლით და ყველანაირ აცრას და ყველანაირ პირობას შეუქმნით მაგ საქონელს, რა თქმა უნდა, უკვე შევძლებთ გატანას ევროკავშირში. მაღალი სტანდარტის ბაზარზე გასვლამდე საჭიროა ვეტერინარული სფეროს კონტროლი სახელმწიფომ ქვეყნის შიგნით სრულყოფილად მოახერხოს. სწორედ ამ კონტროლის ეფექტიანობაზეა დამოკიდებული ქართული ყველის ევროპული პერსპექტივა. როგორც ნახეთ, ციფორა სამცხესთვის მთავარი პრობლემა პირუტყვის ცხოველის ჯანმრთელობა. ქალბატონელია, საწარმოში საუბრობენ იმის შესახებ, რომ თუ საწარმოს ეყოლება, ექნება ფერმა პირუტყვის და შესაძლებელი იქნება ამ პირუტყვის, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობის დამადასტურებელი დოკუმენტის მიღება, ამ შემთხვევაში ისინი შეძლებენ, რომ პროდუქტი გაიტანონ უფრო დიდ ბაზარზე. შეგიძლიათ აგვიხსნათ, როგორ უნდა მოხდეს ამ დოკუმენტის გაცემა და თუ გაიცემა დღეს მსგავსი დოკუმენტი სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ რომ აცხადებს, რომ არ იძლევა სახელმწიფო შესაბამის დოკუმენტს. რას გულისხმობს ამ შემთხვევაში ბატონი რევაზი? ანუ შესაბამისი დოკუმენტი იმისთვის, რომ გაიტანოს საზღვარგარეთ, ეს არის ვეტერინარული სერტიფიკატი, რა თქმა უნდა, და იმისთვის აუცილებელია ძალიან ბევრი საბუთი, რომ შეგროვდეს. რა საბუთებია საჭირო? ეს უფრო, მე ვარ ვეტერინარი და უფრო პრეროგატივა იურისტების და სურსათის სპეციალისტების.
Ანუ ეს სხვადასხვა დაავადებებზე შემოწმების საბუთები. Არა, სერტიფიკატ კი, დიახაც, ესეც არის. უნდა იყოს უამრავი საბუთი ამისთვის შეგროვილი. Უნდა იყოს საფუძველი ვეტერინარული სერტიფიკატის. Მარტო არ უნდა იყოს იქ მაგალითად ლაბორატორიული დასკვნა, რომ ეს ყველი არის მიკრობიოლოგიურად ნორმალური, ანუ შეესაბამება სტანდარტებს. Იმისთვის, რომ მოიპოვოს ეს სერტიფიკატი აუცილებლად, საწარმო უნდა იყოს აღიარებული პირველ რიგში. Უნდა შეიტანოს განცხადება აღიარებაზე. ჩვენთან სამსახურში არის სპეციალური ჯგუფი, რომელიც ამოწმებს საწარმოებს და ამის შემდგომ მოიპოვება აღიარება საწარმოს. ამის გარდა, რასაც შეეხება ცხოველის ჯანმრთელობას, თუკი ცხოველი იქნება დაავადებული, რა თქმა უნდა, პროდუქციაც არ იქნება უმაღლესი. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე სახელმწიფო პროგრამა ცხოველის ჯანმრთელობის კუთხით, რას ვაკეთებთ. Ჩვენ გვაქვს ვაქცინაციები, რომელიც ტარდება წელიწადში ორჯერ თურქულზე. Თლიანი სულადობა მსხვილფეხა პირუტყვი და წვრილფეხა პირუტყვი. Იმ ზონებში, სადაც მაღალი რისკია, არის მანიფესტური ზონა, ჯილეღზეც კიდე ვატარებთ ღონისძიებას, რა თქმა უნდა. კიდე არის წვრილფეხა პირუტყვი გაინტერესებს, რასაც ვაკეთებ. ჩვენ გვაქვს ვაქცინაცია ყვავილის საწინააღმდეგოდ, მთლიანი სულადობის და წელს კიდე დაგვემატება ცხვრის და თხის ჭირი. მიმდინარე წელს 2016-ში დაიწყება ამაზე აზრები. დიახ. რასაც შეეხება კიდე ბრუცელოს, რასაც არის ძალიან მტკივნეული. და ჩვენს რეგიონში ყველაზე მეტად გავრცელებული დაავადება ცხოველში. ბრუცელოს არა, მაგრამ ხო. ერთ-ერთი ყველაზე მეტად, დიახ. ყველაზე აი მტკივნეული პრობლემა. ჩვენ შარშან ჩავატარეთ ამ ფერმებში, რომელიც არის ორგანიზებული, რას ნიშნავს ეგ, რასაც აქვს, ყავს ბევრი ცხოველი. Да, რა თქმა უნდა, პროდუქცია რძის რძე ძალიან დიდი ოდენობით აქვთ და აბარებენ. დიახ. ჩავატარეთ კულევა, ავიღეთ 3000 სინჯი სისხლის და გამოჩნდა, რომ დაახლოებით 3%-ამდე არის ბრუცელოზით დაავადებული ეს მსხვილფეხა პირუტყვი. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ ჩვენ? ეს ცხოველი აუცილებლად უნდა დაეკლას სასაკლაოზე. არ უნდა იყოს სანიტარული ნორმების დაცვით. არ უნდა იყოს ამ ფერმაში. წელს კიდე გაფართოვდება, უფრო მასიური გახდება ეს კვლევები. შევაგროვებთ სისხლს და ჩავაბარებთ ლაბორატორიაში. პარალელურად ჩვენ გეგმავთ ვაქცინაციას, მოზარდის ვაქცინაციას. ჯერ დავიწყებთ ამ ფერმიდან, რომელიც იყო შესწავლილი და უნდა იყო გამოკვლეული შარშან. ამ ფერმისგან დავიწყებთ. უკვე ვიცით რა სურათი იქ არის და იქნება კიდე შემოწმება სისხლის და მერე ვაქცინაცია. გასაგებია, ისევ კონკრეტულად ციფორა სამცხეს მაგალითს რო დავუბრუნდეთ, ქალბატონულია, თუ დავუშვათ ეს საწარმო შეძლებს რომ მასთან ახლოს გააკეთოს ფერმა, ანუ ნედლეული იყოს თავისი და დავუშვათ იქ ყველა ძროხას შეამოწმებს შესაბამისი ვეტერინარი. აი ამ შემთხვევაში რამდენად შესაძლებელია გარკვეული დოკუმენტის ან გნებავთ რაიმე სერტიფიკატის მიღება, რომ აი შემდგომ აი ამ საწარმომ შეძლოს ის მიიღოს ის აღიარება რა რაზეც თქვენ საუბრობთ? იცით რა, აღიარება უფრო სხვა კუთხე. დიახ, თუმცა ამისთვის ესეც ხომ არის ერთ-ერთი მთავარი პირობა. და ცხოველთა ჯანმრთელობა ამ ხრივ გაუადვილდება. ჩვენ კიდე რას ვაკეთებთ? იდენტიფიკაცია, რეგისტრაცია ცხოველს. ანუ ყველა ცხოველი არის იდენტიფიცირებული. აქვს საყური ნიშანი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან უადვილებს თვითონ ფერმის მეპატრონეს. იცის რომელიც ხოველი ანუ სიაში იწერება რაზე აცრილი როდის გამოკვლეულია თუ არა ბრუცელოზე და როცა ცხოველები არის გაფანტული სოფელში და აგროვებს ბრძეს, რა თქმა უნდა, ის ურთულდება. გასაგებია, ანუ ფერმაზე გულისხმობთ, იმიტომ რომ აქ უფრო გამარტივებულია ეს ამბავი, ხომ? იმიტომ რომ რა თქმა უნდა, უფრო კონტროლირებულია, უფრო კონტროლირებადი. ანუ რამდენად აქვს აზრი ფერმის გაკეთებას საწარმოსთან? მე ვთვლი, რომ ეს უკეთესი იქნება, ვიდრე შეგროვება. რას გაამარტივებს ეს, ქალბატონელია? რას გაამარტივებს? ჯერ ერთი შეგროვება რძის არ დასჭირდება. ფერმაში შეაგროვებს და მიიტანს, ხო? ხო თქვა, რომ 6 თუ 7 სოფელი, ხო? ხო, უნდა ჩავიდეს ამ სოფელში, ხო? ის ხარჯი შეუმცირდება.
ყველა სამუშაო გაუმართლებელია. ანუ რას გულისხმობთ ისეთ რომ აი ეს პროცედურები რაც უნდა გაიაროს ერთმა კონკრეტულმა მეწარმემ იმისთვის რომ მისი რძის ნებისმიერი პროდუქტი იქნეს გატანილი ქვეყნის ფარგლებს გარეთ ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი არის ცხოველის ჯანმრთელობა. სწორედ აი ცხოველების ჯანმრთელობის დაცვის თვალსაზრისით ეს რამდენად მომგებიანი იქნება. Რომ მან გააკეთოს ფერმა და აკონტროლოს აი დაუშვათ ის თავისი ერთად 100 სული იქნება თუ 400 თუ 500. მე ვთვლი რომ უფრო ადვილი იქნება ფერმა თურმე თუ კი თulis რომ შევაგროვებ მოსახლეობაში არც ეგ არ არის. თუ კი მაგისთვის მაგისი ბიზნესისთვის არის მიღებული შეაგროვოს მოსახლეობაში. მოსახლეობაშიც ყველა ძროხა იქნება იდენტიფიცირებული. ესეც არ არის პრობლემა, ხო? არ არც არ არის პრობლემა. შეიძლება აი ბიზნესის მხრივ და დანახარჯის მხრივ შეიძლება იქნება უფრო რთული მაგალითად. ეხლა ბატონი რეზო აცხადებს, რომ სახელმწიფო არ იძლევა შესაბამის დოკუმენტს ცხოველის ჯანმრთელობის დამადასტურებელს. რას გულისხმობს ის თქვენ როგორ ფიქრობთ? აი მის რა დოკუმენტია საუბარი? შეიძლება სერტიფიკატიც იყოს, ხო? და ჯანმრთელობის დამადასტურებელი საბუთი რა შეიძლება იყოს? შეიძლება იყოს ლაბორატორიული დასკვნა, რომ ეს ცხოველი არ არის დაავადებული ბრუცელიოზით. წესით ამ საბუთსაც ვითხოვთ. აუცილებლად უნდა კონდეს რომ ყველა ძროხა უნდა იყოს არ უნდა იყოს დაავადებული ბრუცელიოზით. გულისხმობს, თორე ახლა ესე ცალკე ცხოველზე და ძროხაზე მე მგონი არ გაიცემა ცნობა რომ ის ჯანმრთელია თუ არ არის ჯანმრთელი, ხო? გასაგებია, ძროხის ჯანმრთელობა იწყება მისი კვებით. რამენად ასე ვთქვათ, უვნებელია ის გარემო, რომელშიც დღეს პირუტყვი იკვებება და ძოვს ბალახს. ეცით რა არის ახლა ესე პირდაპირ უვნებელია გარემო, ჯერ ერთი მოდი ავიღო ჩვენი სათიბსაძოვრები, სადაც ძირითადი ერთადერთი ესე ვთქვათ საკვები არის თივა და უფრო მეტად, ხო? ახლა ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე, მაგალითად ჩვენი ვეტერინარები წევენ კონსულტაციას საკვების ესე ვთქვათ გამრავალფეროვნებასთან დაკავშირებით. წნისის ქარხანაში მაგალითად სადაც არის ფერმა, ხო? იქ არის კომბიკორმის ესე ვთქვათ მინი გადამამუშავებელი, სადაც ხდება საკვების დანამატებით შევსება. ანუ იქ არის ან სილოსი, ან სხვადასხვა პროდუქტები. ანუ თავად ვიაცდიან ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს ცხოველს. კი, რა თქმა უნდა. თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ეს არის სუფთა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, იმიტომ რომ ამასაც შესაბამისი სერტიფიკატი ჭირდება, რომ ნამდვილად არის ეს ეკოლოგიურად სუფთა თუ არა. მაგრამ როგორ წესი ჩვენი სათიბსაძოვრები არის ისეთ ადგილებში, სადაც ჩვენ გაზარწავიანების პრობლემას გვაქვს და მით უმეტესოს რომ გამოკვებენ რაღაცა ქიმიური ელემენტებით და იქ გაიზარდოს ესეთი რამე არ ხდება. ამდენად ეს საკვები თივა, რასაც ისინი თიდან მოაგდა აძლევენ, რა თქმა უნდა არის ბიოლოგიურად, ესე ვთქვათ, და ქიმიურად უსაფრთხო. მაგრამ კიდე ერთხელ გაусმევ ხას, რომ მარტო თივის, ესე ვთქვათ, მიცემა პირუტყვისათვის ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ მას ჭირდება სხვადასხვა დანამატები და სხვადასხვა ესეთი ვთქვათ გაჯერებული სხვადასხვა აი სიმინდით, იგივე ხორბლით, ქატოთი, ხო, ამისი კომბინირება ხდება და ისე აძლევენ დანამატს, რომ წვალადობა გაიზარდოს და პირუტყვი იყოს ესე ვთქვათ ჯანზე და ღონიერი, რომ მან მეტი პროდუქცია მოგცეს. ეს გასაგებია. თქვენ ფაქტობრივად გაეცით უკვე ამ კითხვას პასუხი, რომელიც უნდა დაგისვათ პროგრამებთან დაკავშირებით, თუ რა პროგრამები ხორციელდება ჩვენთან საქართველოში ცხოველთა ჯანმრთელობის თვალსაზრისით. ახსენეთ, რომ 2016 წელს კიდევ ემატება მოკლედ მთელი რიგი პროგრამები, რა დაავადება რჩება, ქალბატონელია, ასე ვთქვათ, ისეთი, რომელსაც ჯერჯერობით სახელმწიფო ვერ აკონტროლებს, ანუ ვაქცინაცია არ არის ამაზე, რომელზეც სახელმწიფო პროგრამა არ მუშაობს. თუმცა არის რეგიონში გამოვლენილი თუნდაც თქვენი სამსახურის მიერ. იცით რა არის ასეთი დაავადებები, ნუ ჩვენ ვეძახით მაგაც ჩვეულებრივი დაავადება. ემკარი და პასტერელოზი, ხო, სახელმწიფო ამ დაავადებაზე პრევენციულ ღონისძიებებს არ ატარებს. ეს იმიტომ რომ ეს არის კერძო ვეტერინარის პრეროგატივა. ჩვენ შეგვიძლია რომ არის მაგალითად შემთხვევა ემკარის ან პასტერელოზის მივიდეთ, შევისწავლოთ სიტუაცია, პათმასალად წავიღოთ და ჩავაბაროთ ლაბორატორიაში. ანუ ჩვენ ზრუნავთ უფრო მეტად ამ დაავადებებზე, რომელიც არის განსაკუთრებულად საშიში. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს რომ შეიძლება ადამიანის დაავადდეს ამ დაავადებებზე. ანუ განსაკუთრებით საშიში დაავადებებს აქვს ჯერჯერობით სახელმწიფო აქცენტ. ან შეიძლება იყოს ასეთი დაავადება, რომელიც ძალიან აზარალებს მეპატრონეს, ხო? ანუ ცხოველი ამით დაეცემა, არაფერი არ შველის, ან
მეორე საკითხი, როგორც გითხარით, ადამიანის დაავადება ამ დაავადებით. აი, სახელმწიფო პროგრამას დავამატებ, ახლა ჩვენ ვართ ერთი უწყების წარმომადგენლები. ამ შემთხვევაში, როცა ვიცით, რომ აი ეს აცრები რაც არის, მაგალითად, ქალბატონმა ლიამ რაც ახსენა, ეს არის ბრუცელოზი, იგივე ჯილეხი და ასე შემდეგ, ჩვენ ესე ვთქვათ, სამსახურში არის საკონსულტაციო სამსახურები, სადაც ყავს ვეტერინარები დასაქმებული და ეს ვეტერინარები უკვე აკეთებენ აქცენტს სწორედ იმ პრევენციული ღონისძიებების შესახებ კონსულტაციაზე, რაც ამ ეტაპზე დაუშვათ არ არის სახელმწიფო პროგრამაში. ესეც სახელმწიფოა პრაქტიკულად და სწორედ ჩვენი ვეტერინარები, მიუხედავად იმისა, რომ არა ყავს ესე ვთქვათ კმარი ვეტერინარები და რიგი სამსახურებში არ არიან დასაქმებული, თუმცა ჩვენი ვეტერინარი კონსულტანტი სწორედ არის ორიენტირებული, რომ შექმნა სპრეის კურანტი, გააკეთოს ეს კერძო ვეტერინარიას რაც ეხება, ან სამართლომ ინიცირება გაუკეთოს და ესეთი მაგალითი ჩვენ დავიწყეთ. მაგალითად, ადიგენის მუნიციპალიტეტთან ერთად გვინდა რომ შევქმნათ ესე ვთქვათ AIP ან CP, რომელიც იქნება მუნიციპალიტეტის ქვეშ დაქვემდებარებული და იქ შევქმნათ პატარა ვეტერინარული პუნქტები. ქალბატონ ლია დამეთანხმება, ის რესურსი რაც მათ ამ ეტაპზე აქვს მართლა ამდენი პირუტყვის ფონზე არის საკმაოდ ცოტა და ამიტომ არის საჭირო, რომ ან კერძო ვეტერინარულ პუნქტებს, ან სხვადასხვა ტიპის დანიშნულების მიეცეს ამან შესაძლებლობა, რომ იყოს კერძო ვეტერინარია განვითარებული. ამაზე ეს ცუდი არ არის, იმიტომ რომ რიგ სოფლებში ამას ითხოვენ. ჩვენ მქონდა რამოდენიმე შეხვედრა ადიგენის მოსახლეობასთან, მაგალითად ბოლაჯურში ახსენეს ეს პრობლემა. ეს კი იმას კი არ ნიშნავს, რომ სახელმწიფო ვერ ახერხებს და არ ახერხებს, უბრალოდ ჩვენ ის პროგრამა რაც რჩება მიღმა, რომ პრევენციული კონსულტაციები გაუწიო, იგივე MCAR-ზე, პასტეროლოზზე, აი ამისი ინიცირება გვინდა, რომ მივაწოდოთ ამ პრეის კურანტი, რომ შენ თუ ყავს სოფელში ვეტერინარი, წინასწარა აცრევინე და გააკეთებინე. იმიტომ რომ ვეტერინარი და ორი ლარი, ხო, იმიტომ ვეტერინარის პრობლემა ეს ერთი კიდე ძალიან დიდი პრობლემა და თულად გადასაჭრელი საკითხია. ბოლო კითხვა მინდა დავსვა ქალბატონანა, თქვენ მინდა დაგისვათ ბოლო კითხვა, ვიდრე ქვეყანა არ იქნება კეთილსაიმედოდ მიჩნეული ევროკავშირის მხრიდან, ფაქტობრივად ჩვენგან შეუძლებელია რძის პროდუქტის გატანა. როგორ ფიქრობთ, ვიდრე გვაღიარებენ კეთილსაიმედო ქვეყნად, რამდენად შეძლებს ერთი კონკრეტული მეწარმე ან კოოპერატივი ან ფერმერთა გაერთიანება, რომ გაიტანონ რომელიმე კონკრეტული ყველის სახეობა ევროკავშირის ბაზარზე? მე ვფიქრობ, რომ ისეთი საწარმოები, რომლებიც არიან უკვე საერთაშორისო იმის მაღიარებელი, ანუ ვისაც აქვს ISO სერტიფიკატი, ვისაც აქვს HACCP, ესენი პოტენციურად ითვლებიან უკვე და თუ მითუმეტეს, აი მაგალითად წნისის ქარხანას აქვს თავისი ფერმა, კი ისინიც ამ ეტაპზე აგროვებენ რძეს სხვადასხვა ფერმერებისგან, მაგრამ ესენი პოტენციურად უკვე ნელ-ნელა არიან მზად, რომ უკვე შეძლონ გატანა, ესე ვთქვათ. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ აქ არის ნედლეულის სიმცირე ასევე, იმიტომ რომ ევროპას ჭირდება მუდმივი მიმწოდებელი. შენ ვერ შეძლებ, რომ დღეს 2 ტონა მოგაწოდე და ხვალ დაუშვათ ვერ გაწვდი. ეს თემაც უნდა დარეგულირდეს. რაც შეეხება თვითონ კეთილსაიმედობას, კი არის უამრავი კვლევა გაკეთებული და არის კიდევ ორგანიზაციები, აი FAO-ა არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, რომელიც ერთობლივად ქმნის აი იმ საფუძველს, რომ რა უნდა იქნეს გაკეთებული, რომ ეს პროდუქტი ნელ-ნელა დაიძრას და შიგნით. ალბათ ლია მახსენა, რომ დაწყებული იმ მარკირებიდან და სიების გაკეთებით აი ამით უნდა ჩანაცვლდეს და ნელ-ნელა ჯერ უნდა იყოს ბაზა და მერე, და ამას წლები ჭირდება, მართალი გითხოთ, ესე უცებ. იმიტომ არის სავარაუდოდ დათვლილი, რეგესაცი წელი ამისთვის. დიახ, იმიტომ რომ ახლა დღეს და ხვალ ეს არავის მოლოდინი არ ქონდა, რომ ეს უცებ მოგვარდება და მე კიდე ესე ვთქვათ, ვიტყვი ესეთ ინფორმაციას, რომ კოოპერატივების განვითარების სააგენტო ამ ეტაპზე იწყებს ესეთი პატარა კვლევის საკითხი რჩება, რომ იმ მეცხოველე ფერმერებს, რომელიც იყოლიებს 50-ზე მეტ ძროხას, ესე ვთქვათ,
რაღაცა სტანდარტული საწოლი აპარატი, ანუ ესეთი დახმარება გაუწევს. თუმცა ეს არის ჯერ პირველი ნაბიჯები და ეს არის ჩანასახის კუთხით, რომ მეცხოველეობის საკითხები თანდათან დარეგულირდეს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ნანა ზუბაშვილი და სურსათის ეროვნული სააგენტო სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამსახურის უფროსი ლია ბექაური. როგორც მოვისმინოთ, საკმაოდ რთულია ყველა იმ მოთხოვნის დაკმაყოფილება, რასაც საერთაშორისო ბაზარი საქართველოს უწესებს იმისთვის, რომ რძის პროდუქტები გავიტანოთ ევროკავშირის ბაზარზე. მე ერთი კვირით გემშვიდობებით, მომავალ პარასკევამდე გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ნახვამდის.